თითქმის მივესალმებით 50 ცენოსნით და მივულოცავთ. დიდი მადლობა ჩემო. აი გადასარევები ხარ, დიდი მადლობა. ცოტა ნინო აქ არის ყველა. მე? მადლობ. დიდი მადლობა. აი ყველა რამე არის თვანეგია. როგორ არის? ჩემი აქტივია ისა. და ყველას არ თავიდან ბოლომდე დიზაინი ყველაფერი ნინოს გაკეთებულია. ეს ჩვენ გილოცავთ ყველას. ჩვენს მოსვლამდე ეს რეიტინგი აი ხალხი აქვს ამაზე კლიპი არის სასტუმრო ლონდონი იყო ეს ყველაზე პრესტიჟული სასტუმრო ძველ თბილისში. რუსეთის იმპერიის ათეულში შედიოდა საუკეთესო სასტუმროების და ეხლა ძალიან მძიმე დროა. ეს იყო ებრაელის აშენებული სომეხმა აშენა. აქ დეკორი წერია გარედან. ორნამენტებია აღმოსავლურით გამოყენებული ებრაელები ჩვენ ხო გვინდა რომ ესე დეტალები არიან. ძალიან.